მსოფლიოში არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ შეიძლება არც იყოს სამ ანტიკურ ქალაქზე დღევანდელი ერთი ქალაქის ტერიტორია. ვამაყობ ამით, რომ ვარ ოჩამჩირელი. თბილისი, ესე იგი, სადაც მე უკვე 62 წელი ვცხოვრობ. 17 იქ ვიცხოვრე ოჩამჩირეში. და 62 წელიწადი ოჩამჩირელი, გათბილისელებული ოჩამჩირელი. მაგრამ მაინც ოჩამჩირელი. ეს დედა ჩემია. ბოლო სურათი, ისიც დედა ჩემია. აი ის. ეს მამა ჩემი სარატოვში, მამა ჩემი, ბებია ჩემი, მისი ძმები, მამა ჩემი, ბებია, მისი ძმები, მამა და ჩემი და, რომელიც სოხუმში ცხოვრობს, 91 წლისაა და ზოგჯერ ფუფუნება გვაქვს, ერთმანეთს მოვეფეროთ, ზოგჯერ ჩამოდის. ბებია ჩემი, მამარდაშვილი, მარუსი და ეს ბაბუა ჩემი თავადი ივლიანე ჩიქოვანი. ეს ბაბუა ჩემის მამა. აი ის ბაბუა და ბებია, ესენი ორივე წარმოიდგინეთ უკვე მოხუცებულობაში 80 გადაცილებულები. ეს კი ბაბუა ჩემის მამა, იასონ თავადი ჩიქოვანი, ვარადებულის ძე. ეს თვით ვარადებული და ეს სურათი ნიკო დადიანია, აი ეს ბოლო მთავარი სამეგრელოსი, ეს ბებია და ბაბუა, ეს მარღანიები, ელიავები. ეს პროკოფი ემხვარი და აგერ ქვევით მერი შერვაშიძე. ბაბუა ჩემი კი, აი აგერ მის თავზე და გვერდით ფაფახიანი ნოჩო მარღანია, ის გუჯუჯ მარღანია. აი ეს, რასაც უყურებთ, ეს არის ნიკო დადიანის ნაქონი და ნელი დადიანმა ჩემ ქორწილში მაჩუქა. ეს ჩემი ძველი სახლი. ეს ხე დარგული იყო დარგო კოტატი ელიავამ, ბებია ჩემის მამამ. როდესაც გაჩნდა ბებია ჩემი 1886 წელს. ეს ხე ერთ მშვენიერ დღეს, მე როდესაც პატარა ვიყავი, სადღაც 50-იან წლებში, 56-17 წელში ვერ გავუძლო დიდ თოვლობას და დაანგრია სახლი. ეს არის ჩემი ოჩამჩირლები გმირები, მელიტონ ქანთარია, აი ეს და გაბლია, ჭიჭკა გაბლია. ეს კი კაკა ჟვანია და ეს გვანჯი ჩიქოვანი. ეს ის კაცია, რომელთანაც მე ბავშვობიდანვე, ახალგაზრდობიდანვე, სტუდენტობიდანვე ჩავდიოდი, ერთი დღე სუფრას მიწყობდა და მქონდა სჯაბა 100, მე უსმენდი უმრავლესად. და დამამახსოვრდა, შვილო ზურაბ, ჩიქოვანობა არა მარტო გვარიაო, არამედ მოვალეობაც. და ეს ამით ვიცხოვრე და ვცხოვრობ დღემდე. აგერ ჩემ სახლში გადაღებული 14 წელს ოჩამჩირის სახლში ჯოტო შერვაშიძე, ჭიჭი ნანჩაბაძე, იპოლიტე ემხვარი, იუსტინე ჩიქოვანი, ლადი ჩორნი ემხვარი, ალექსანდრე შერვაშიძე, გუძბა მხეიძე, ალექსანდრე ძაფშიპა და ეს აბრაგი ემხვარების, ეგრეთ წოდებული აბრაგი ემხვარების სიძე გრიშა შერვაშიძე. აი ეს არის აფხაზეთის. აი ეს არის ოჩამჩირის, ეს ვალერი ხარჩილავას ძმა ზაურ გოლავამ. მაჩუქა ეს. არაჩვეულებრივი მხატვარი იყო და ოჩამჩირის ნაგვალუ იქ ამოთხრილი და ნაპოვნი ამ იმან და მან მაჩუქა ეს. რა არის შენთვის დედ-მამა? იგივე კითხვა, რა არის ბებია ბაბუა? რა არის შვილი, შვილი? უკვე შვილთა შვილები მყავს. რა არის? ეს ჩემი ნაწილია, ჩემი ტკივილიც და ჩემი სიხარული.